Если Я еще Есть, правда, еще, наверное, надежда, что еще смотрим с вами момент этого удара. Ну, определенное оправдание, если постараться, можно Никополидиса найти. Мяч немножко свалился в момент удара. მგონი ცოტა იცით კი, ხო, მოგი ორი სიტყვით მითხრა. კი. როგორც ვიცი, საქართველოზე ფილმი აი ეს არის. ხო, მთავარია უფრო ჩემი ცხოვრების პატარა ისეთი ამბები. პირობები მქონდა რა, ბავშვობი ეს კი ვართ ესე, მაგრამ ახალი ჩამოსული ვარ ამ ბიჭების გარდა არავინ არ იცის რომ ესე გაკეთებული ვარ ეს ცოტა კი ვიცი დღევანდელი ცხოვრება მოგვიწვევს ესე. ავიწურე და მეხმაროთ. და რა. რაც შემიძლია. მაგრამ ერთი ვინ იცი ხო არა. ერთი რა არის, იცი აი თქვენ მაინტერესებს უფრო რომ აი როგორ შეგიძლიათ ჩემი ცხოვრება აღწეროთ. ვაფშე ერთი სამი თვე ნაუცლად დაგატაროს. მე ამას ყველაფერს მაგათამეთე გაგიხსნით. მაგრამ ეს პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ნუ მოვახერხებთ ახლა ეს აღარ. თქვენ არ აქედან ვერ გამოვიდით. მე არ გამოვიდი, მე უნდა გამოვიდეს. აუცილებლად უნდა გამოვიდეს. მოსვლა თქვენ მინდა ბატონო ამაში. არა, გასაგებია, მაგრამ ნუ იქ ვარ იმენად დღე და ღამე. შეგიძლიათ თქვენ მერე დამოგავშიდეთ, უნდა გუთხრათ რომ დავუშვით სამი თვის განმავლობაში გავცეთ. აი ეგეთი რამე შეგიძლიათ. არა, რაღაც სხვანაირად გავაკეთოთ ეხლა თუ ჩემი პროფესია და ნუ ეხლა ზომნე გაწყობთ. ეს შეიძლება სხვანაირად გაკეთდეს. არ გაგიშვებთ, აი მორჩა რა. აი მას გეუბნები. ყველანაირად გეუბნები რა რა თქმა უნდა. მესმის, მაგრამ ახლა ესე არ გამოვა. როგორ არ გამოვაგენ გამოსულია, მოსული ხარ შენი მაგიზე სადაც შენი საქმეა. ესე ყოველ შესწავლა. მთავარია ჩემ შეეგუო რომ სამი თვის განმავლობაში ვერ გახვალ გარდა ეს არის. დანარჩენს მე ვერ გავაკეთებ. აი ეს უნდა მითხრა მე შენ რომ სამი თვის განმავლობაში ვერ გახვალ ხან ჩემი განკარგულების ქვეშ, იმიტომ რომ მე რასაც ვიტყვი და რასაც გამომიზნავ, ის უნდა შეასრულო. ხო არა, ნუ ახლა მე ცხოვრება მაქვს ჩემი რაც მთელი ოჯახი. თქვენ ცხოვრებას სამი თვე უნდა მოწყდეთ. დაიშლება ყველაფერი. უნდა მოწყდეთ, აი ჩვეულებრივ უნდა მოწყდეთ სამი თვის განმავლობაში. არ ვიცი, ვერ წარმოვიდგენია. სამი თვის განმავლობაში ჩათვალეთ რომ თქვენ ხართ აქ. იმის იქით გადასახედი აღარ გვაქვს სამი თვის განმავლობაში. არ შემყრას. და თუ პატარა ბირად არ მოიქცევით კიდე შეიძლება ვერც დარეკოთ ერთს. არა, ნუ ახლა მარტო რატო ვერ უნდა დავრეკო? ჯერ დასარეკი რა მაქვს დასარეკი? არა, მე გაფრთხილდით, რომ. არა, რატო? თუ ბევრი ხერძან არ და შეიძლება ვერც ოჯახს დაუკავშირდე. არა, არ არის მთელი ცხოვრება სუფთად გავიარე. შემიძლია რომ კი, როგორ არა, კაცო, მაგრამ არა მე შემიძლია რომ სამი თვის განმავლობაში არ იცოდე შენ სად ხარ. გასაგებია. მაგრამ რატო უნდა ქნათ მამა? არ არის მაგრამ გაკეთებულია, გაკეთებულია. ძნელი იქნება რა. ძნელი იქნება, მაგრამ შეეჩვევით და პრობლემა არ იქნება. მე რასაც, აი რასაც გიბრძანე, იმენა რასაც გიბრძანე და გეტყვი, გინდა ტონალურად გაარკვი, გინდა ბრძანება გაარკვი, გააკეთე. ეს შენ ინტერესებს მე არ დავიცავ, ჩემ ინტერესებს დაიცავ ყოველთვე. და გაჩვენებ ეხლავე გაჩვენებ რა კიდე რა შემიძლია. რისი გაკეთება შემიძლია, მე მგონი ნახავ შენი თვალით და უფრო დაინტერესდები რა. ჯერა ხედავ, ჯერა რომ სიტყვის კაცი, ჯერა ხედავ. რა გადაწყვეტე? ჩემმა ბავშვებმა რა უნდა იცოდეს, თქვა. სამი თვის განმავლობაში არ ეცოდინებათ იმან შენ ცოცხალი ქები თუ არა. არ ეცოდინებათ და ვერც ვერავინ გააგებინებთ. არც არსებობს. აი მართლა არ მესმის რა. აბა სამი თვე გაქვს კაცი ეგრე და დამასაფლავება. თავი. არის არავინ შეიცავს შავებს. მოგეშინი. მოგიკითხავ. ერთი კვირა ინერვიულები და დაწყალდებიან და არ ინერვიულები. ეს ცხოვრება. არ შეშინებით მე შენ არ შეგაშინებ. ეხლა რატო არა ეს კი არა ვარ. მე პროსტო ჩემს მიმართ ყველას აქვს შიშის ჩემს მიმართ და ჩემს თავზე გამოცდილი თამაშობ ხშირად და მინდა რულეტკა გაჩვენებ როგორ შეიძლება გაკეთდეს ჩემ თავს. ამბობ რომ მინდა წასვლა, ხო? დაუშვათ. შენ ამბობ მინდა, მე გეუბნები. წასვლა. არა, გასვლას კი არ ვიტან. მაშინ მე აი რულეტკა თუ გინდა კი არა ესე არა, რულეტკას გავათამაშებ, ყოფნა არ ყოფნის იყოს მაშინ, თუ ესე გაწვავს. გაწვავს? არანაირად რატო არ გაწვავს? მithარ, პროსტო მithარ რატო არ გაწვავს? ჩემ ვაჟკაცი კაცი არ. რა გინდა ეს რულეტკა? ცხოვრება, აბა ესეა ცხოვრება, აწვავებ. ეს რულეტკა არის ყოველთვიერი ცხოვრება. უნდა ვიცოდეთ სად გავარდება რა ეს საკითხი. ჩემზე გამოვსდი. არ გინდა რა. პროსტო რა არის იცი? არ გინდა. ხო. შენ უნდა იცოდე პროსტო ვის ვიცი, ჯერ არ ერთი წელი ბიჭებს ჯერ არ. არ ახარ შენ ისე. ვაჟკაცურად გეუბნები რომ ჯერ არ, აი რაც შენგან ლაპარაკი და გამომდინარე ჯერ არ ხედავ რა. შენ ეს რაღაც სიტყვებში მე ვერ ვრწმუნდები. არ გეუბნები და ვინ გინდა დავით დადე რა თუ. ეს იყო ბედისერი სიტყვა. ე დადე არ გინდა. ხო. შეგიძლია შენ თავზე გამოცადა. მაიდა. ჭირდები. ჯერ ჭირდები მაშინ. საჭირო კაცი. ოპერატორი მოვა ძმაო თვითონ. მოვიდა.